კომედის ინტერნეტ წარმოდგენია მზესუმზირა მარტინისგან. მზესუმზირა მარტინისგან ყოველთვის მაღალი ხარისხი. ნატო იძინებ ნატო. ჰა? არ მოგენა და შენი პანტერა ნატო ჩემო სექსუალურო ქანო. მოდი, მოდი ჩემთან ნატო. ცოტათი. რა ცოტათი ნატო? რატოში არასექსუალურო ქალო? ნატო არ მოგენა ტრენატო? კი, კი. მოგენ მომენა გვიმოგენა ტრენატია. როგორ მოგენა ტრიაბა? როგორც ჯიგარი კაცი და კაი პიროვნება. ماشي გადამოტრიალდი. იმას გაგიკეთებ შენ რო გიყვარს მონდი. რასო? რასო მე ბერას სიმღერას. რატო? ბერას რეალიან თავობა შეგეც. ძალიან მიყვარს ეს პაროდია. ხოდა გადმომბრუნდი მაშინა ნათი ჩემსკენ გადმომბრუნდი. გურამ თავი მტკივა რაღაცა ვერა ვარ რა. სუ თავი რატო მტკივა ხანო რატო მტკივა თავი ჰა? გადმომბრუნდი მეთქი ნათო. საყვარელმა რო შემოგვისწროს რა უნდა? ვინ საყვარელი ხანო? ხუგეთარი თავი მტკივა მეთქი და ხუხედავ რო უკვე მეჩვენება რაღაცეებია რა. ნათი 4 დღეა არ გინახი ვარ ნათი 4 დღეი ხანო. 4 დღე თორე შენც ეხლა ხვალარ უნდა ჩამოსულიყავი მივლინებიდან. ხო, მაგრამ მალე მოჭი საქმეებსა და ეგრევე შენთან გამოვქანდი, ჩემო პატარა ნათია. ყველაფერს მასე მალე როგორ შვებია? ან სად გეჩქარებოდა შენი მივლინებით მაინც რომ მასიამონო, ხო შეიძლება რა. უი მე ხანო სამი თვეა კონტაქტი არ ქონია ერთმანეთთან, ხანო. მოიცადე მე, ბარემ სამი თვეც გავიდეს და ბარემ გემრიელად რა. ერთი წელი ვარ გონდა მაშინ, გახსოვს რა კარგი იყო მე. ო, აი გამართლა მაგარი იყო კი. მაგრამ მაშინა თმემი არ ქონა შეღებილი ნათო და არ შეიძლებაოდა. რა თმები ბიჭო? ხო. უი მე მასე გითხარი. ხო, შეიძლება ერთი წელი საღებავი ისეთია. ხო, რაღაცა ქიმიაო, ისაო, ესაო, რა ვიცი მე. ეხლა გავალ მე, ტუალეტში გავალ და რომოალ დამხვდი იცოდე, გაიგე პანტერასავითან, ნატო. მალე მოვალ. ჩემო სიყვარულო. ჩემი კმარია სახლში დოდო. ჩემი კმარია რა ის კაცეთ. ეხლა ჩამოვიდა ბიჭო, ადრე დაბრუნდა მივლინები და ნარგავა. ჩემო დიალოგ რაღაცას კაცო. შენი კმარი მე ვარ, შენი მგენიც მე ვარ, შენი ღამის დარაჯიც მე ვარ, ჩემო სიხარულო, ჩემო. ვიცი ხო? ჩემი ქრის გლის და ღამის დარაჯის ერთად ხო გითხარი მოვიდანო. აი. ვა. ოთახი შემეშ ბოდიში რა, ბოდიში, ბოდიში. ვა, საძინებელი, რანაირად ამერია, კაცო. ეგ როგორ მომ ნათი საძინებელი არ ამერია, ნათო. ნათი ვინ არის ეს კაცი, ნათი? ესა, მწხობელია გურა მეტყობა. მწხობელი, ნათო? თუ მწხობელი არის, მაშინა ბიჯო. თუ მწხობელი ხარ, მაშინა პური მომია, ბა. ვა! მართლა მცხომელი ყოფილა ესა. ეს ყუა მიყვარს, ყუა. ნათი მცხომელი კაცი, რატო გვეცა? გეცვა გვენდითა, ნათო. აბა ზემოდან ხუ არ მეწებოდა, რა გჭირს კი კიდე. ბიძაშვილია ჩემი, ნოდო, არ გახსოვს კაცო. და ბიძაშვილს რა უნდა მერე საწონში? ერთად ვართ გაზრდილები, გურამ ერთ ლოგინში გვეძინა, უბრალოდ მარტო წოლის ეშინია ბავშვობიდან რა. მოიცა ერთი წამი, მოიცა მოვიდე მაგა. აბა მითხარი ერთი რანაირი ბიძაშვილი არის ეგა შენი? რანაირი და ალალი. ო, ალალი. შენ რო არ ხარ, უარს არაფერზე ამბობს. ნათი ღალატ უკნათ. აი საიდან მოიტანე ახლა? საიდანა და ეს ველკომი რატო არ დევს კარებთანა და ფანჯარასთანა რატო დევს ნათია? რატო გეკითხები? კრედიტ ოფიცერის მერე მე არ მიეჭვიანია არაფერს და ეხლა უნდა მაეჭვიანო ნონა. ვი კრედიტ ოფიცერი, გოგო? დათხნარდი შენა ბიძაშვილო, დათხნარდი. ჩვენა უკვე ნალაპარაკები გვაქვს, არაფერი არ ყოფილა ამ ჩორისა. ა, ეგრე არ არის ნათი. მოდი ბიჯო, მოდი. გაუღეტარები გურამ რა. მოდომ გაუს. სტუმარი ხო არ გაუღებს გურამ ეხლა? სტუმარი მე, ვიცი ფოიეში, ნათო. ეს ან უკვე ჩვენი ოჯახის წევრი არის. ადი გადააღე, ნუ ეგრე არ არის? გურა. სადახა, გურა. მოდი ბიჯო, საძინებელში ვართ, მოდი. მანდღვარ შემოვალ ბიჯო, გამოდი. მოდი კაცო, ყველა ახა ვართ, მოდი ახა. არა ბიჯო, შორტებით ვარ. შორტებით არა, ეს ამ вообще ტრუსიკით არის. აა ბიჯო, რა კაცი ხარ შენ? ორ წამი გამოდი.
ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. რასაც დავიხარ თქვენ, ბიჭო. ვინ ახართ? რა შეიძლება სერიას იღებ თუ რა შე? ო, სერიას ვიღებთ, მაშინ. მე ახალი პერსონაჟი არ გინდა თქვენ, კაი მაგრამ. ახალი პერსონაჟი კი არა, ძველს რა უყო, ის არ მიცი, მინდო. ეს რა გვაკდა რა კიდე. შენენას მოგდა, მოგდა. მარინა, იცი შენას მოგდა. რა არის მე და ქენა რა დიალოგები გაქვთ? არაფერი, არაფერი, სერიალი და რაღაცა ეპიზოდი უთხალი. ისა წამოდი უბაში, გურამ დომინო ვითამაშო. რა დომინო, ბიჭო, რა დომინო, გვიანია უკვე. წამოდი ბიჭო, წამოდი, იქ კაცი გვაკლია, დაკიდე ზედმეტი ხარაშკა. წამოდი. ქენა ნორმალური ხარ, რომ ცოგაშორებულო? ნორმალური ხარ. სტუმარი მყავს ან კაცო, როგორ ჩამოვიდე დამლა? რა უთხრა მე ამ კაცსა? მე იქასთან თომან ჩავიდე და ეძაგდა უტო ონა. კაი, კაი, ისა სადარბაზოს რემონტის ფულს ვაგროვებ და ასილარ მაიკა. ასილარი ახლა ისე ამაზეში რა შეიძლება რა ხდა შენ გიწევს წესით მე მოიცი მე არ ვაკეთებ რა ხო შეგენეს ხო აბა ბევრი არ გადაიღოთ აბა თქვენს ხო აი მოდი ახლა შენ გადმოწექი აქეთ ა გადმოწექი მოდი აი აი ეგრე აბა როგორ ახარ ბიზაშილო წეღა ვეგნახე კარგათან და აბა თავს როგორ არ ვიდო, ხერხულად ხო არ ახალ. გინდა მე და ნათო გადავალ და იქით, სან იმაში დავიძინეთ ფოიეში. შენ აქ იყავ მშვიდად. მარტო ძილის ნიშინია და მარტო ვერ დამტო. ვაი მე რა საყვარელი ხარ, ბიჭო, ჩანკლი შენა, ჩანკლი. სიძი. რა მაინტერესებს თუ იცი? შენ ღმაძილი იცი? ო, მაგარი ღმაძილი ვიცი, მაგარი, ნოდო. აია, კარგად გავიცი. კიდე იცი რა ვიცი ღმა? რა? ლათიასთანა მიტყდება, გაიგე? აი რო წავა ხვალა დილითა სამსახურში. აი მერე გეტყვი. რა ვიცი ღრმაი, ხო? დაწიე მეთქი ხელი ბიჭო. შარზე ხო არ ახარ ქანო შენა, მე არ ყოფილვარ. უღურ ერთი ამასა. ვე. ნოდო. აი მოთხსა ხო ხენდაო ნოდარი. გადატიხრა მინდა ამისი. შენა მაინც უცხო თვალი გააქვს. და რას ფიქრობ, კაი იქნება ნოდო. ათიანი ბლოკით გადავდო, გადავტიხრაო მაშინ ანძმაო, გადავტიხრა უეჭველი. მაშინ მე ეცი რას ვიდა, ტელევიზორს დავკიდებ ტელევიზორსა და რომ მოხვალ ხოლმე შევწვეთ ლოგინში და უყუნოთ ხოლმე ქართულ ფილმებსა. სერეკილებს გაყურებინებ, ნოდო. სერეკილებსა, როგორ მიყვარს, როგორა. ოჰო, კაია, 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 მიდი ამ მაღლა, მაღლა. ბიჭო, შენ შარზე ხო არა ხარ? რატომ იწევ ნოდო? რატომ იწევ ნოდარი? უნდა გამომტყუო რაღაცაი. დაიძინე რა. გაცივდი? გაცივდი, ალალი, ალალი, ალალი. მოიცა, მოიცა, წვენს დაგალეინებ, მოიცა, გამიშვი, გამიშვი, წვენი დაგალეინო. ურა მე სამომიღე რა. ეხლავე, ეხლავე, ყველას დამოგიღებთ, მოიცა. აჰა, ბიდაშვილო, დალიე. აჰა, შენცა ნათო. მოიცა შემოუწვე. შემოუწვე ისევა. აუ, შენ გაიხანეს იძე. აჰა. ნათო. ისე ძალიან ხო არ ვანებივრეთ შენ ბიძაშვილს, აჰა? რა ვიცი, არ ამგონია. შენ რა სიტყვი ისე ბიძაშვილო? რაზე? ძალიან ხო არ განებივრებთ. რავი, აბა, ხა, სანამდე გამანებივრებთ, გამნებივრდები. თუ არ გინდა და ვაფშე წავა. მოიცა, მოიცა, ბიჭო, საწახვალ ამ შუაღამისასა, დაწეკი, დაწეკი. ოშენ. რო გაგიშვა ეხა, ან ძაღლმა შეჭაბოს, ან გელმა, მე რა უთხრა ჩემ ნამუსსა. ბიჭო, ბიჭო, რაღაცა უცებ. მომეცინა. ნათო. დამავშვიდებელმა გაჭრა, ნათო. წუნში ჩაუყარე, ბიჭო. ო, აბა რა მექნა ის იარიძინებ და ნათო. რა საყვარელი არის, შეხედე რა, შეხედე როგორ ძინავს, როგორ კარგად ხურინავს. ხო არ ვიშვილოთ ნათო? რას ბოდიალობ, ჯო დაიძინე რა. ხო, კაი, მამაშინ. დაიცა? შუქ ჩავაქრო. რა იყო ნოდო? შენ ხო არ გაგიშდი ბიჭო? რა გჭირს ნოდარი? შენ სუკადაირიე? ვაიმე ბოდიში ნოდო, ბოდიში მხარი ამერია ნოდო. დაწყნარდი, დაწყნარდი. დაწყნარდი აღარ ამერევა ამის მერე. მხარი აღარ ამერევა ნოდო. მოიცა.
ვაი, მეს რა მომივიდა, კაცო. რა იყო, ნათო? გურა. ჰო. წენში რა მე ჩამიყარე? რატო მეკითხები, ნათო? გაგიხსნა პატარა. ჰა? რაღაცა თავი არ ამტკივა და აბა ერთი შუქი ჩააქრე. ვაი, ნათო. ვინე ჩემო პატარა, მოდი ახან ნათია, ჩემო პატარა პანტენა ნათო. მოდი, მოდი ხანო. გამოწერეთ. დააჭირეთ ღილებს ხელი. ერთხელ, ორჯერ, თერთმეტჯერ. ოჩა, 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 მაგალითად.